سلام جورپاسو მეგობრებო და მაყურებლებო, ახლა კი შემოგთავაზებთ ვიდეოს, ესე ძალიან საინტერესო ვიდეო ჩემი აზრით, საიდან გადმოვიწეროთ Windows 10, ესე იგი ორიგინალი Windows 10. აი ახლა აქ ჩემ გვერდზე არის ყველაზე პოპულარული ვიდეო, როგორ დავაყენოთ Windows 10. სამწუხაროდ ეს უკვე შეიძლება აღარ გამოგივიდეთ, იმიტომ რომ ესე იგი 25 ივლისის შემდეგ შეწყდა, ესე იგი აღარ არის Windows 10 უფასო, იმიტომ რომ Microsoft-ის საიტიც კი ასე რომ ვთქვათ, უკვე აქვს ფასი დადებული და უნდა შევიძინოთ, უნდა ვიყიდოთ. ასე რომ უკვე აღარ გავანახლებთ ჩვენ Windows, ესე იგი ჩვენ Windows 8 ან 8.1-ს აღარ გავახლებთ Windows 10, იმიტომ რომ გახდა უკვე ფასიანი და უნდა სამწუხაროდ უნდა გავუახლებია, ესე 25 ივლისამდე. აგვისტო პირველ აგვისტოდან არის უკვე Windows 10 ფასიანი და ასე იოლად განახლება აღარ ხდება, როგორც არის ამ ვიდეოში. ამიტომ ესე გადმოსაწერად ისევე, ესე იგი ამ ვიდეოს ლინკიც იქნება აღსრულად ვიდეოს აღწერაში, გადავდივართ ამ ვიდეოს ლინკზე. ნუ თუ გაინტერესებს უყურებთ ვიდეოს, შემდეგ ესე იგი ვიწერთ ჩვენ, ესე იგი თუ გვინდა 64 ბიტიანი Windows-ი, ვიწერთ ამას, თუ გვინდა 32 ბიტიანი Windows-ი, 32 ბიტიანი Windows-ი, ვიწერთ ამას. ნუ ჩვენ შემთხვევაში და და პლუს ამას ეს Windows-ი როგორასაც განახეთ, ახლა ესე გადმოვიწერ და დავაყენე და მიწერია Windows-ი, მიიყენია სისტემაში Windows 10, როგორც უყურებთ. ახლა გადმოვიწერ ამას და განახეთ შემდეგ რა როგორ უნდა მოუწერთ და რა უნდა გავაკეთოთ, რომ გადმოვიწეროთ ესე Windows 10 ორიგინალი. დაყენების დროს რომ იცოდეთ, ესე გახსნით წინასწარ მოვთხოვთ ლოგინ Windows-ის გასაღებს, ლიცენზირებულ გასაღებს. მაგრამ ხვევით მიახლოებით, ნუ ნახავთ რუსული იქნება, რუსულად იქნება, ესე იგი ტრაპუსტი და ნუ ტრაპუსტი როგორ არის ინგლისურად არ ვიცი, მცხამიცით იგივე, ნუ კონკა იქნება გამოტოება, ასე რომ ვთქვათ, ესე იგი ლიცენზიის ჩასმის გამოტოება ორჯერ თავიდან დაწყებით და შემდეგ დამთავრების დროს მე გამოვტოვე ან კონდა Windows გასაღები, ასე რომ ვთქვათ, და რა ვიცი როგორ და რა, მაგრამ როგორც უყურებთ, დაყენდა Windows და გააქტიურდა ავტომატურად და ეს წეს არ უნდა მოხდარიყო, არ უნდა გააქტიურებული იყო. ნუ თქვენთან თუ არ გააქტიურდა, ასე ვთქვათ, აი როგორც უყურებთ, უკვე არის გააქტიურებული. თქვენთან თუ არ გააქტიურდა, გადმოიწერთ უკვე აქტივატორს ტორენტებიდან, გააქტიურებთ უკვე თქვენ თვითონ, მეგონი ამაზე ამ ეს უკვე არ აღიჭირდებათ. მოდი ახლა გადმოვიწერ ეს ფაილი. არის აგერ გავუშვით ამ ფაილს, ნუ 64 ბიტიანი Windows, თუ უნდა ვიწერ 64-იანს, თუ 32-იანს, ვიწერ 32-იანს. შემდეგ გავუშვით ეს ამ ფაილს და განახეთ როგორ უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ახლა განახლება აგინდა ჩვენ მინდა გადმოწერა ორიგინალი Windows 10-ის. ამიტომ უნდა მოვიქცეთ სხვანაირად ამ ვიდეოში, თუ გაქვთ ნაყურები აქ ამ ვიდეოში არის სულ სხვანაირად. ამ ვიდეოში არის სულ სხვანაირად ახსნილი, ახლა კი აგიხსნით სულ სხვანაირად, რომ გადმოვიწეროთ, არა გავაახლოთ. ამას ველოდებით. ლოდინგის შემდეგ გამოშთება ესეთი ფარდა, ამ ფარდაში ვირჩევთ Windows-ს, ესე იგი რა ენა გვინდა ჩვენ Windows-ს რომ იყოს, ინგლისური გვინდა Windows-ს ვირჩევთ ინგლისურს, თუ რუსული გვინდა ვირჩევთ რუსულს, ჩვენ შემთხვევაში რუსული. შემდეგ ვირჩევთ ესე იგი Windows 10 Pro, Windows 10 დამაშნი და ანუ Home Pro და დამაშნი ერთი ენისთვის და Home ერთი ენისთვის, ნუ ვირჩევთ ამ ვირჩევთ Pro, ნება თქვენ რომ ეს გამოვირჩევთ ის და აქ ვირჩევთ უკვე ესე იგი აქ ვირჩევთ 32-იანი გვინდა Windows-ი თუ 64-იანი, ესე იგი აქ მნიშვნელობა არ ქონია, წესთან შეერთი აქ მნიშვნელობა არ ქონია, რომელს გადმოვიწერ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე არ ვაახლებთ. და აქ უკვე შეგვიძლია მივუთითოთ ჩვენ თვითონ, ესე იგი რომელ რამდენი ბიტიანი გვინდა, თუ 64-იანი გვინდა ამოვირჩიეთ 64-იანი, თუ 32-იანი ამოვირჩიეთ 32-იანი. შემდეგ ვაჭრობთ Galileo-ს, აქ წერია USB, USB არ გვინდა, ვირჩევთ აქ ISO ფაილს, აი ესე ISO ფაილს. შემდეგ ვაჭრობთ Galileo-ს. ესე იგი მე ახლა ანდა კარგი დავაჭრე და შემდეგ გავთიშავ. შემდეგ ვაჭრობთ Galileo-ს, აქ არაფერი არ არის ძნელი და აი ახლა უნდა მივუთითოთ ჩვენ ISO ფაილს, აქ შეინახოს. შემდეგ რომ მივაკეთოთ ადვილად, ამიტომ მივუთითოთ აქ დაბოჭის პოლი ან სადაც მივიდა, ესე იგი რომ ნახოთ ადვილად, რომ მივიდა შემდეგ გამოწერ Windows-ს. ვაჭრობთ სახრანი, აი ველოდებით, ეს არის სულ რომ დამთავრდება, აქ იქნება 100% როცა შეიძლება Windows-ი იქნება გამოწერილი, ესე იგი ISO ფაილი Windows-ის და შეიძლება უკვე ეს Windows-ი შეგიძლიათ ჩაწეროთ ანუ დისკზე, ანუ დისკზე, ნება თქვენია.
ალბათ არ იყო ძნელი და იყო ვიდეოც ძალიან საინტერესო, ნუ ძნელია კარაფილი არ არის, პლუს ამას არის ორიგინალი Windows-ი, როგორც მე გამიმართლა, ესე თუ გაგიმართლა თქვენ იქნება ძალიან კარგი. ესე იგი შემდეგ აღარ მოხდა Windows-ს გააქტიურება და ავტომატურად გააქტიურდა. ნუ თქვენ შემთხვევაში თუ მოხდა გააქტიურება, გამოიძებნა აქტივადობა და გააქტიურეთ კიდევ უნებით. ახლა კი ანუ გემშვიდობებით, თუ შეგეძლოთ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არქივ და დროებით მოვარ შეხვედრამდე.